탱글 오늘은 그냥 막고 빌려내 긴 나라든지 마음 가르치기란 데 메우스 우드메 비스 챔피언트 페르포르체란 망가로 მოხილდო გურხოლომან გოხარცკი თუ შენდენო ვაკეს ვერასორე კრიჩკარდეს იმ კოჩმარგალური ნაკორტულიჩი ეცალი თუ ანჯო ანუ ხალხი ვერ მოახალგაზრდობა არძოთაობაში ხალხედა მაგრამ მანგარ სოფელზე არის ტრადიცია ფერმურტის კოჩმო ფერმურტის ევროპაში ხახო ფაქტიურო რა ახუ ფაქტიურად ახუ იკამარა აი გონკორდა არ დაარტყა და არტყი მოიშორებურთი პასი კროზზე პარალელურ ვარ ბაღანობას მედი მიფრელქვარა ქალაქის ქუჩე ფარფიანზოლე აფუდი და ხოჯიშკისრებადო ხოჯიშვილუა კომბინატის დიდ სტადიონში მუჩაშტაო დო სუფთა მარგალურ ჯგარჯგალირ ჯგირგაგება მარგალურჩიება მარგალ ოჩის ქუა ნარაზენს აი ეს სამარგალოში დინარე რა სახე სოფელ რა ოფუტე ნარაზენ ძალ შინელ სოფელ რა მომიჭო არია ბოგ მოჭრუნია მარგალურს გინატებელი და პირა იყო